შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა მიმდინარე წლის 8 ოქტომბერს მარნაულის რაიონის სოფელ ყიზილაჯლოში 58 საარჩევნო უბანში საარჩევნო კომისიის მუშაობისათვის ხელის შეშლის და პოლიციელებისათვის წინააღმდეგობის გაწევის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 173 და 353 მუხლებით გათვალისწინებული დანაშაულისათვის რუსთავის საქალაქო სასამართლოს განჩინების საფუძველზე 6 პირი დააკავეს. ესენი არიან 1997 წელს დაბადებული რზ, 1994 წელს დაბადებული მნ, 1996 წელს დაბადებული ბმ, 1996 წელს დაბადებული ჰკ, 1992 წელს დაბადებული ვკ და 1993 წელს დაბადებული ან. გამოძიებამ დაადგინა, რომ აღნიშნული პირები საარჩევნო უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე მომხდარი ინციდენტის დროს განსაკუთრებული აგრესიით გამოირჩეოდნენ. ისინი მოქალაქეებს საარჩევნო უბანში შეჭრისა და საარჩევნო ყუთის გატაცებისაკენ მოუწოდებდნენ, ხოლო ადგილზე წესრიგის დაცვის მიზნით მობილიზებულ სამართალდამცველებს ქვები დაუშინეს. დაპირისპირების შედეგად რამდენიმე სამართალდამცველი, მათ შორის ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე დაშავდა. თავდამსხმელებმა საარჩევნო ყუთის გატაცება ვერ შეძლეს. შემთხვევის ადგილზე მობილიზებული იყო პოლიციის დამატებითი ძალები. სამართალდამცველების ჩარევის შედეგად სიტუაცია განიმუხტა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტი მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 172 პრიმა მუხლით აწარმოებს, რაც კენჭისყრის შენობაში საარჩევნო კომისიის განთავსების ადგილას ამათ მიმდებარე ტერიტორიაზე ძალადობის ან ძალადობის მუქარას გულისხმობს. სამართალდამცველები ინციდენტში მონაწილე სხვა პირების დადგენა დაკავების მიზნით დამატებით ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედებებს ინტენსიურად აწარმოებენ. დიდი მადლობა.